მუშაობა საქართველოს პრეზიდენტმა მომავლის კლასი ამჯერად ახალციხის მეხუთე საჯარო სკოლაში გახსნა. ახალი კლასი ულტრათანამედროვე ტექნიკით არის აღჭურვილი და მასში ეგრეთ წოდებული ჭკვიანი დაფა და სენსორული მონიტორებია დამონტაჟებული. მომავლის კლასი ახალციხეში კომპანია ალგორითმმა მოაწყო. ახალ ოთახში შესვლამდე მოსწავლეებს ვირტუალური მასწავლებელი ხვდება, რომელიც მოწაფეებს ოთახის უნიკალურ თვისებებზე უყვება. ეს საქართველოს მასშტაბით თბილისის, ზუგდიდისა და ყვარლის შემდეგ რიგით მეოთხე კლასია. წლის ბოლომდე საქართველოს საჯარო სკოლებში სულ 100-მდე მომავლის კლასის გახსნა იგეგმება. მომავლის სკოლაში პირველი ეს ჩვენი კომპიუტერებია? ეს არის თავი. მაგარია. თან პატარა კლასები ცალკე როლია, დიდი ცალკე, თან პატარა კლასები ცალკე როლია, დიდი ცალკე, სწორი. ეს ყველაზე კარგი ისაა, ბახი. ჩვენი ძმა, დიდი მადლობა. მადლობა, გამარჯობა. მოდი აი ესე გადავიღოთ ერთად, აი ვიზუალური და აუდიო სისტემების გამოყენებით. მომავლის სკოლაში პირველი ეს მასწავლებლები აღარ გვეყოლება ესე ეს ციხესიმაგრე, ეს რაბათი რო დამთავრდება. ხო. აქ იქნება იმხელა იმხელა ტურისტული ქსენი გახდება. მარტო ამაში გამოგადგებათ ბევრი ის რა სხვა თუ არაფერი ადგილობრივი კულტურის კოლექტივები ყველა მოთხოვნადი იქნება ადგილზე.